ეხარა ხდება აქ. დავიწყე საჭმლის მომზადება. ხოცი იხარშება. სოუს მინდა გავაკეთო, ერთ ფილიში რომ გავაკეთე ეგეთი. ეს ძვალი მთლიანი ჩავაკეთე. ჩაიხარშე. ხოცი, ღორის ხოცი ვიკიდე, ფაქტიურად უკვე მოიხარშე. ცოტაც უნდა. იხარშება. აქ უკვე კარტოფილი მაქვს გაფცქნილი ოღონდ. ამას თლიანებს. თბილისში მთლიანებით გავაკეთე და ახლობით აი ესეთი ზომისები იყო და ახლა ზიან ძალიან დიდები ეს უნდა გადავჭირო შუაზე. ასეც. გამაგიჟებენ ეს ბავშვები, უკვახე ყურძე ჭამენ. ორიც ხო მაინც კარგად. სამ ყახი არ არის, მაგრამ ძიფეც არ არის. კბილია და მოწოთ. კატოფილი უკვე გადავიტანე. სიმ და აქ ეხა მოშავ ხავს. ცოტა ზეთი გამოიყურება. ფიქრობ, რომ იქნება უგემრიელესი. ნაის. ახლა მას დავამატებ. წამოვადუღებ. და მზადარი. დილებშვიდობის, როგორ ხართ, ხომ ხართ კარგად? ჩემო გოგოებო, დილი გუშინ რაღაცა ვერ გადავიგე, ვერაფერი ისეთი. სულ ნაწყვეტ და დღეს მოვედი თქვენთან. ბავშვები გარეთ არიან, თამაშობენ და ეხა ჩამოვედი მაგდან, სათავეშორს. ეს უნდა გავუკეთო, არ ვიცი, დალეს, არ დალეს, ვნახოთ, გამიკეთე ომით. და ჩემთვისაც ყავა ჯერ არ დამილები. დღეს ტონალური არ წავისვი, ცოტა კანი უნდა დავასვენო სახის. მარტო დამცავი მისვენ, ნუ დამცავი მზისგან დამცავს ყოველთვის. აბსოლუტურად ყოველთვის, იმიტომ რომ რაც დამცავს ხმარობ, კანი გამონაყარიც აღარ აქვს. კანი დამიწნარდა, ლაქებმა გაიარა ნელ-ნელა აი აქ მქონდა და ნახეთ მეტყობა ეხა ტონალური რო არ მაქვს. რო არ მისვია, მაგრამ ისი აღარ მაგ როგორც მქონდა, ძალიან მაგრად მქონდა და ნელ-ნელა ჩემი კანის მდგომარეობა მომწონს, რაც ჩემი კანის მდგომარეობა მომწონს, რაც დამცავის ხმარება დავიწყე, მზისგან დამცავი ხმარეს ყოველ დღე. ზამთარშიც, საფულშიც, ყოველ დღე, აბსოლუტურად. საღამოთი რა თქმა უნდა ვიბან. ეხლა ავამინდა და თანმათის უნდა გავიკეთო. თან საჭმელიც უნდა გავათქო. გუშინ გავაკეთე. აბა. გუშინ დელ ფრაგმენტებსაც რა თქმა უნდა არ დაკარგავდა. ჩავსვავ მაგ ვიდეოს. რაც გადავიდე. მე მოსამიყავით გუშინ და ძალიან კარგი იყო, კიდე კარგიო გავედი. ნახე. ორი კოვზი, იმიტომ რომ თუ გიესმენ მოგუტყო ჯერ საჭმელი უნდა ჩამოვეს ამიტომ და შეიძლება საერთოდ ზიანი დალიოს მაგანაი ეს აი ესენი ესეთი ყავები მაქვს თბილისიდან წამოვიდა ეს ყავები აქ წინა ჩამოსულეს ხო და ესე მე ამიტომ იმიტომ რომ ძალიან შაქარი ამინდა. რომელი ჩიქით დავლიო.
ხოჭი შუში შეხამი ყვას უფრო აი ეს აი ეს თავს გავიხა და მათეთი ძეც გადმოვიღოთ ჩაუწივ ძალიან და ჩაუწიგო და დაბალზე დაბალზე უნდა მოვაწყო ჩემო кухня куиде ძე და ამ მაღაზიის ძე აი ამის გვერდზე არის საშინელება საშინელება ამის გვერდზე მაღაზიის ძალიან ცუდი აი ცოტათ კი არა ძალიან რო ეტყობა რო სხვა რაღაცა აი ის ძისფხუნილია მათე მოდი დედიკო ცოტას გაგიკეთე, ბევრს არ დაგებ ზუსტად ვიცი. ნესფიქი. ცოტა დედი, ცოტა უნდა გაგიკეთო. დალე. არა მგონია რომ დალიო თორე გაგიკეთებდი. ნაღები აქვს თან, ნაღები ვარ დამოვიდეს. ხოლა ისე მე გავაკეთე. მაისამო აუ იმდენ ჩამოვიდა რომ ჯერ ხო ზანას ქელია და ცირა ის ძე არ არის ის არის ძისფხვნილი მაღაზიაში რაც იყიდება აი ამ ნუ ხო ესეთ ჭიქაში გავუკეთოთ მას აი ეს ტიპად ერთი კოზი ორი კოზი ეს ხო ტკბილია კი უკვე ტკბილია მე 16 თემდია ხუადა ამას. ახალი ჩი. ესეთი კონფეტები ვიყიდე გურში. ესეთი კიდე ერთნაირი იყო ქეჭამის ესეთიც არის შევინახე ბავშვის ეს ხო შეფუთვებშია და აქ წონითაც იყიდება ხოდა ერთი მაგას ერთი წერენ შევინახე
გახარჯიარ და ამიტომ მამა ჩემი უბრალოდ განფუჭდებაო და მეყოფა მე მე ირა მოვარ მე ხავ ცივს ხოლმე უშინ დავლი ცივ ძალიან უწს თბილი ძალიან იყოს ამას ყოფა იმიტომ რომ აგებულია ან აღარ უნდა დაუღება გონია და ვლევ ბოლომდე ნახეთ თუ დალეს ბოლომდე ვეჭაი ხო დალია ძალით ჯიბრით რა არის რომ აბრალებ და რო ისაო რა ქვია სუსვაო და შემაბრალებო რო ტოვებსო სუტოვებს ჩაის არ არსებობსო ეგერთ ხე დალია ბოლომდე სუტოვებს ხოდა ისე იქნებ ესეც დაპირიოს ხო მაგარი ბიჭი ვარ რომე კატაობს ველოსიპედით ია ვიცი რა თუ არ ნადალიოს გემრიელესია უბრალოდ აი სხიმები აქვს ცოტა და ამის გამო არ ვიცი. საწური კი მაქვს აქმე, რაღაც საწური. პატარა საწური. შეიძლება ხო. შეიძლება ისე გამჩერო. ხოთ თუ გოვი ხავას მე მასობაში სარა მომივიდეს ნახეთ როგორ ნახეთ როგორ კაფიანი მოვადო გემრიელი მათი გაუტანი და ეთასვავს და მე ხოთ ერთი ასი აქე და მოკი სუდაი ბიჭო ჩემპიონია უკვე ეს ბავშვი აი რაკაი ბიჭია ოჩა ოჩაბე გამიყვარხა სამილანი ჩამეს. იმიტომ რომ ძალიან გმირი ყოფილა. ზია. აი ეს აფერი გაწურვაც არ დასჭირდა მშვენივრად მშვენივრად დავია აი ცოტა ტელეფონი შევაერთო ხ
ხიდის თავში ისე ციო და გუში. და ავსტავლე და მე საჭმენა ვაპ. პირველი ნახევარი. ჩემ ბიჭი გაფრინდა. სიყვარული ბიჭი არის. მათე მანდ ძაღლები არია რა, დედი არ გიკმინონ. გარეთ არიან ხოლმე. მოდი. ძალიან გემრიელი. აი გემრიელა დავიეცა. ახეთ რომელი ძაღლიც არის ეს მიჩეული ყავს. თხილად რა, თხილად, თხილად. ტორმუზი არა აქ შენ ველოსიპედს. არ შეიძლება, მანდ უნდა დაატორმუზო, გაიხედო, გამოიხედო, მანქანა ხუ არ მოდის. წავედ, ყველას გისურვებთ წარმატებულ დღეს. და დროებით.